გამარჯობა მეგობრებო, წინა გაკვეთილში მახსოვს რომ თქვი იმას ვიზამ თქო ბარე, მაზლფელში რომ გამოგვიცხეს აქ რა და დამავიწყდა. ამიტომ ახლა წავედით და ასე რაღაც გავაკეთეთ რა. თქვათ თუნდაც აგერ ჩვენს პისტოლში, გადავიდეთ, სად არის აი აგერ გამოიყურა, ან თუნდაც აქ შემოხვედით, მე ხედი უფრო მოგწონს. შევედით ახლა თუ ის პარტიკლი ჩაწერილი გაქვთ, თქვათ prefabs muzzle flash და muzzle flash-ი დავაგდოთ აი აგერ. რესეტი ვქნათ. ოპა. აი ესე, აქ დავაყენოთ. აბა, რა წარმოვიდგინოთ, აი ესე გამოიყურება თქვათ. მოდი ახლა ჯერ უბრალოდ შევამოწმოთ. ახლა თავისით იქნება. ნუ საშინელი ეფექტია, საერთოდ არ უხდება ამას, ახლა ვიცი, მაგრამ უბრალოდ მაგალითისთვის გავუნებით. წავედით. დიზაინი მე არ მეხება. იდეაში VFX-ი დაესწრები და აგერ ეს prefab unpack-ი ვქნათ, unpack-ი. შესაბამისად უკვე როგორაც გვინდა ისე ვიზამთ, ამას არაფერი პრობლემა არ ექნება, გავაკონტროლოთ ჩვეულებრივად. Particle system-ში შევიდეთ. სხვა შორის თუ particle system-ზე გაინტერესებთ ცალკე ვიდეო, შემიძლია გადავიღო რა, ახლა რო გითხრათ რომ დიდად გასაოცარი იმას ვაკეთებ თუ არა რა, მაგრამ თუ აინტერესებთ რაღაცებს გავიდეთ რა, საინტერესო თემა ესეთ რა. კარგი. აქ არის ერთი რაღაცა looping-ს გათიშავთ. და შესაბამისად აი აგერ, როდესაც place იზამთ, ერთხელ იზამს რა. შესაბამისად ახლა მივხვდით რაც უნდა გავაკეთოთ. აგერ მოვალთ particle systems-ს ვეთქვით play can-იო ყოველ ჯერზე, როდესაც დავაწერთ. ძალიან რთულია. რას ვაკეთებთ? შემოვიდეთ აი აგერ. განში ხო სავარაუდოდ. ხო, კი ბატონო, განში. აგერ უნდა გქონდეს ფუნქცია shoot-ი და on gun fire. ისე რომ დაფიქრდეთ. on gun fire-ში გვჭირდება ეს. რატომ? იმიტომ რომ ზუსტად გასროლის მომენტში ხმა როდესაც გაისმება, მაშინ უნდა იყოს, ხო? შესაბამისად on gun fire-ში ეს ანიმაციის ივენთით გამოიძახება და წავედით ახლა ბევრი არ ვილაპარაკო, სერიალ არის filed particle system არ გვინდა ეს სხვა რაღაცები, particle system. მე სახელებს ყოველთვის სხვადასხვანაირად ვარქვ, ასე რომ ზოგადად იცოდეთ რომ private რაც არის. ქვედატირები დავუწერთ ხოლმე, კაია რა. მაგრამ მოდი პარემ ამ სკრიპტში რადგანაც ასე არის. ასე მქონია დაწყებული მებოდიში. აქ ცოტა შევცვალო, კაი, აქაც შევცვალოთ რა პრობლემა. კონტროლერი, ქვედატირე. შესაბამისად აქაც კონტროლერი, ქვედატირე. და ასევე აქაც რადგანაც private-ია, ქვედატირე კაია რა. ასე ამიღებული. კაი ბატონო, ყველაფერი გავამასწორეთ, რაც წინა იმაში დავუშვით შეცდომა, ასე მივყვებით და ასე გააკეთეთ თქვენც. კაი, განში ახლა ვართ particle system-ი და აგერ ასე ვაკეთებთ muzzle flash-ს ვეუბნებით, რომ აგერ ჩავაგდოთ. ახლა თქვენ შეიძლება იფიქროთ, რომ აქ ესენი რატო არისო, ხო? მაგრამ იდეაში წესი დაკაც უნდა იყოს. და ეგ იმიტომ არის, რომ აგერ pistols apply არა მაქვს, მე მგონი გაკეთებული apply-ს როდესაც მივცემთ. ახლა უკვე ესენიც იმასაკნა და უკვე prefab-ში როდესაც ჩეხვალთ, ასე შენივრად არის რა. შესაბამისად apply-ს დაჭერა დამვიწყებია. აი ბატონო, ახლა muzzle flash ასე იყოს და კიდე ერთი პრობლემა რაც შევამჩნია იყო, რომ AVX-ზე, თამაში რო ჩაერთო თავისით გაისროლა რა. ეგ იმიტომ ხდება, რომ ამას აქვს play on AVX ფუნქცია მონიშნული, მაიცადე. ვიპოვეთ სად არის. play on AVX, აგერ. ამასაც არ აქვს ჩართული. არა, ამას არ აქვს. ახლა წავედით და უკვე particle-ი გაისვრის რა. ძალიან საშინელი particle. ხო, კიდე ვისაც უფრო გინდათ რაღაცები დაამატოთ ამ თამაშს, შეგიძლიათ ასე რაღაც გააკეთოთ. ნახეთ, ამას ხო აქვს hit normally, hit points ხო გაძლევთ. რო ისვრით. შეგიძლიათ ეგეთ რაღაც გააკეთოთ, რომ ეს დეკალი როგორაც გავაკეთეთ, ანუ ეს არა, ნატყვი არის. მაგალითად კიდე პარტიკლიც გააჩინოთ რა და სადაც რომ მოხდება, თქვათ ნატყვიართან ერთად რაღაც ეფექტიც იყავს რა. თქვენ ზეა დამოკიდებული. კაი ბატონო, ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. გავაგრძელებთ მომდევნო ვიდეოში.